ხალხი ჯარ! 옴 නමෝ භගවතේ වාසුදේවාය. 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 자연한국산 문화주의. გაუსვრო, გაუსვრო. Okay. So we're going to read from the 10th canto of the Srimad Bhagavatam. ჩვენ დღეს წავიკითხავთ შრიმად ბհაგავატამის მეათე სიმღერას. Because in a few weeks' time it will be actually Damodar or Kartik, the month of Damodar. იმიტომ რომ რამოდენიმე კვირაში უკვე გვიახლოვდება კარტიკა, ანუ დამოდარას თვე იწყება. So I thought we could actually, have a introductory to that pastime. და შესაბამისად ვიფიქრე, რომ რაღაცა შესავალი გაგვეკეთებინა ამ თამაშებში. And so this is in the 8th chapter. ეს არის მეათე სიმღერის მერვე თავი. And there's one verse in particular which we'll read today. და დღეს ჩვენ წავიკითხავთ კონკრეტულ ლექსს. Okay, 10, 8, 45. 10, 8, 45. Everybody got it? Oh, it's here. Traya Chupanishadischa. Traya Chupanishadischa. Traya Chupanishadischa. Traya Chupanishadischa. Sankhya Yogaischa Sadvatahi. Sankhya Yogaischa Sadvatahi. Sankhya Yogaischa Sadvatahi. Sankhya Yogaischa Sadvatahi. Upayamana Upagiyamana Mahatmyam. Upagiyamana Mahatmyam. Upagiyamana Mahatmyam. Upagiyamana Mahatmyam. Harim Saman Yatatmajam. Harim Saman Yatatmajam. Harim Saman Harim Saman Yata Atmajam. Harim Samya Atmajam. Harim Saman Yatma Harim Saman Yatmajam. Harim Samya Atmajam. Traya Chopanishad Traya Chopani Shadibhischa. Traya Chopanishabhischa. Sankhya Yogaischa Satvatahi. Sankhya Yogaischa Satvatahi. Upagiyamana Mahatmyam. Upagiyamana Mahatmyam. Harim Saman Yatatmajam. Harim Samyat Majam. Traya Chopanishadibhischa. Traya Chopanishadibhischa. Traya Chopanishadibhischa. Traya Chopanishadibhischa. Traya Chopanishadibhischa. Traya Chopanishadibhischa. Sankhya Yogaischa Satvatahi. Sankhya Yogaischa Satvatahi. Upagiyamana Mahatmyam. Upagiyamana Mahatmyam. Harim Samam. Harim Sam Anyatatmajam. Harim Samyatmatmajam. Traya Chopani Shadibhaischa. Traya Chopanishadbhischa. Sankhya Yogascha Sattvatahi. Sankhya Yogascha Sattvatahi. Upagiyamana Mahatmyam. Upagiyamana Mahatmyam. Harim Samanyutatmajam. Harim Samyatmajam. Traya Chopanishadibhischa. Traya Chopanishadibhischa. Sankhya Yogascha Sattvatahi. Sankhya Yogascha Sattvatahi. Upagiyamana Mahatmyam. Upagiyamana Mahatmyam. Harim Samanyatatmajam. Harim Samyatmatmajam. Anybody like to try? Traya Kopanisadhischa. Traya Kopanisadhischa. Sankhya Yogaischa Sattvatahi. Sankhya Yogaischa Sattvatahi. Upadyamana Mahatmyam. Upagyamana Mahatmyam. Harim Samanuatmajam. Harim Samanuatmajam. Traya Traya Chopanishadbhischa. Sankhya Yogaischa Sattvatahi. Sankhya Yogaischa Sattvatahi. Upagyamana Upagyamana Mahatmayam. Hari Harim Samyatmanatmajam. Samanyatma. Anybody else? Traya Chopanishadhischa. Traya Chopanishadhischa. Sankhya Yogascha Sattvatahi. Sankhya Yogascha Sattvatahi. Upagyamana Mahatmya. Upagyamana Mahatmya. Harim Samanya Atmaja. Harim Samyatmajam. Any Matajis? Traya Chopanishadvischa. Traya Chopanishadvischa. Sankhya Yogaischa Sattvatahi. Sankhya Yogaischa Sattvatahi. Upagyamana Mahatmyam. Upagyamana Mahatmyam. Harim Samanyatmayim. Harim Samanyatmajam. Okay, so this is a verse which Shukadeva Goswami explained to Parikshit Maharaj. ამ ლექსით შუკადევა გოსვამი პარიქშიტ მაჰარაჯს უხსნის. And the scene was on the banks of the Ganges, the first speaking of the Srimad Bhagavatam. ეს ხედებოდა განგას ნაპირებზე, როდესაც პირველად მოусმინეს შრიმად ბհაგავატამს. And there were many sages from all over the universe. იქ ძალიან ბევრი ბრძენს ჰქონდა თავი შეყრილი მთელი მსოფლიოდან. In all very learned in different aspects of transcendental knowledge. და ყველა მათგანი ტრანსცენდენტული ცოდნის გარკვეულ ასპექტში ძალიან განსწავლული იყო. But Shukadeva Goswami could understand that not many of them would be able to understand this verse. მაგრამ შუკადევა გოსვამის ისიც ესმოდა, რომ მრავალ მათგანს ამ ლექსის შინაარსში ჩაწვდომა არ შეეძლო. So we'll just read the translation. ამიტომ ჩვენც ახლა წავიკითხოთ მისი თარგმანი. The glories of the Supreme Personality of Godhead are studied through the three Vedas. ღმერთების უზენაესი პიროვნების დიდებას სწავლობენ სამი ვედის, The Upanishads, the literatures of Sankhya Yoga and other Vaishnava literature. უპანიშადების, სანქია იოგას ტრაქტატებისა და სხვა ვაიშნავური დანაწესების შესწავლით. It says that, yet Mother Yashoda considered the Supreme Person her ordinary child. მაგრამ ამ უზენაეს პიროვნებას დედა იაშოდა მხოლოდ ჩვეულებრივ ბავშვად თვლიდა. As stated in Bhagavad Gita 15.15, by the Supreme Personality of Godhead, Krishna, the purpose of studying the Vedas is to understand him. Vedeshu sarve aham eva vidya. Sri Chaitanya Mahaprabhu explained to Sanatana Goswami that there are three purposes in the Vedas. One is to understand our relationship with Krishna, Sambandha. Another is to act according to that relationship, Abhidheya, and the third is to reach the ultimate goal, Prayojan. The word Prayojan means necessities, and the ultimate necessity is explained by Sri Chaitanya Mahaprabhu. Prema Pumartha Mahan, the greatest necessity for a human being is the achievement of love for the Supreme Personality of Godhead. Here we see that Mother Yashoda is on the highest stage of necessity, for she is completely absorbed in love for Krishna. In the beginning, excuse me, I'll read it all. In the beginning of Vedic purposes pursued in three ways: Trayi, by Karma Kanda, Jnana Kanda and Upasana Kanda. When one reaches the complete perfect stage of Upasana Kanda, one comes to worship Narayan, or Lord Vishnu. When Parvati asked Lord Mahadev, Lord Shiva, what is the best method of upasana or worship? Lord Shiva answered, Aradhananam Sarvesham Vishnu Aradhanam Param. Vishnu Prasanna or Vishnu Aradhana worship of Lord Vishnu is the highest stage of perfection as realized by Devaki. But here Mother Yashoda performs no upasana, for she has developed transcendental ecstatic love for Krishna. Therefore her position is better than that of Devaki. In order to show this, Srila Vyasadeva enunciates this verse, Shraya Chopanishadibi, etc. When a human being enters into the study of the Vedas to obtain vidya, knowledge, he begins to take part in human civilization. Then he advances further to the study of the Upanishads. I don't know whether to read all this just a minute. Yeah. Then he advances further to study the Upanishads again and gain Brahma Jnana, or impersonal realization of the absolute truth. And then he advances still further to Sankhya Yoga in order to understand the supreme controller who is indicated in Bhagavad Gita, Param Brahma Param Dham Pavitram Paramam Param Purusham Shashvatam. When one understands that Purusha, the supreme controller, to be Paramatma, one is engaged in the method of yoga. Jnanavastita tadgatena manasa pasyanti yam yoginaha. But Mother Yashoda had surpassed all these stages. She had come to the platform of loving Krishna as her beloved child, and therefore she is accepted to be on the highest stage of spiritual realization. The absolute truth is realized in three features: Brahmiti, Paramatmati, Bhagavaniti, Shabdite. But she is in such ecstasy that she does not care to understand what is Brahman, what is Paramatma, or what is Bhagavan. Bhagavan has personally descended to become a beloved child. Therefore there is no comparison to Mother Yashoda's good fortune. As declared by Sri Chaitanya Mahaprabhu, Ramya Kachit Upasana Rajvadu Ragena Ya Kalpita. The Absolute Truth, the Supreme Personality of Godhead, may be realized in different stages, as the Lord says in Bhagavad Gita 4.11. Ye yatha mam prabhajante tam sataiva bhajamyaham mama vartmana vartante manushya partha sarvasha. As men surrender unto me, I reward them accordingly. Everyone follows my path in all respects. O son of Partha, Pritha, one may be a karmi, a jnani, or a yogi, and then a bhakta or a prema bhakta. But the ultimate stage of realization is prema bhakti, as actually demonstrated by Mother Yashoda. განმარტება. როგორც ბհაგავად-გიტაში ღმერთების უზენაესის პიროვნება კრიშნა ამბობს, ვედების შესწავლის მიზანი მისი, ვითარცა უფლის გაგებაა. შრი ჩაიტანია მაჰაპრაბუმ სანატანა გოსვამის აუხსნა, რომ ვედებს სამი დანიშნულება აქვს. ერთია კრიშნასთან ჩვენი ურთიერთობის გაგება, სამბანდჰა. შემდეგია ამ ურთიერთობის შესაბამისად ქმედება, აბჰიდეია და მესამეა უმაღლესი მიზნის მიღწევა, პრაიოჯანა. სიტყვა პრაიოჯანა ნიშნავს მოთხოვნილებას, ხოლო არ არის უმაღლესი მოთხოვნილება, ხოლო რა არის უმაღლესი მოთხოვნილება უკაცრავად? ეს შრი ჩაიტანია მაჰაპრაბհუმ განმარტა პრემა პუმ ართო მანახ. ადამიანის უმაღლესი მოთხოვნილება ღმერთების უზენაესი პიროვნებისადმი სიყვარულის მიღწევაა. აქ ჩვენ ვხედავთ, რომ დედა იაშოდამ ამ მოთხოვნილების უმაღლეს საფეხურს მიაღწია, რადგან იგი მთლიანად კრიშნას სიყვარულშია დამთქმული. თავიდან ადამიანები ამ მიზნის მიღწევას, რაც ვედებშია მოცემული, სამი გზით ცდილობენ. ესენია კარმა-კანდა, ჯნანა-კანდა და უპასანა-კანდა. როდესაც პიროვნება უპასანა-კანდას ბოლო სრულყოფილ საფეხურს აღწევს, იგი იწყებს ნარაიანას, ანუ უფალი ვიშნუს თაყვანისცემას. როდესაც პარვატიმ უფალს მაჰადევას, უფალ შივას ჰკითხა, რომელია უპასანა, ანუ თაყვანისცემის საუკეთესო ხერხი, უფალმა შივამ უპასუხა: უფალი ვიშნუს თაყვანისცემა სრულყოფილების უმაღლესი საფეხურიაო. ამ საფეხურს დევაკიმ მიაღწია, მაგრამ მოცემული ლექსით ირკვევა, რომ დედა იაშოდა არავითარ უპასანას არ ასრულებდა, ვინაიდან იგი კრიშნასადმი ტრანსცენდენტულ ექსტაზურ სიყვარულშია ჩაძირული. ამიტომ იგი უფრო ამაღლებულია, ვიდრე დევაკი. ამ ჭეშმარიტების ასამაღლებლად შრილა ვიასადევა ამ ლექსში აცხადებს ტრაია ჩოპანიშადაშჩა. როდესაც ადამიანი ვიდიას, ანუ ცოდნის მიღების მიზნით ვედების შესწავლას იწყებს, იგი ცივილიზებული პიროვნება ხდება. შემდეგ იგი უფრო მაღალ საფეხურზე ადის, სწავლობს უპანიშადებს და მაღლდება ბრაჰმა ჯნანამდე, ანუ იძენს აბსოლუტური ჭეშმარიტების შესახებ იმპერსონალურ ცოდნას. შემდეგ კიდევ უფრო მაღლა სანქია იოგამდე მიისწრაფვის, რათა შეიცნოს უზენაესი განგებელი, რომლის შესახებაც ბհაგავად გიტაშია საუბარი. როდესაც პიროვნება ხვდება რომ ეს პურუშა არის უზენაესი გამგებელი პარამატმა, იგი იოგას გზას ადგება. მაგრამ დედა იაშოდამ ყველა ეს საფეხური გადალახა და ისეთ სიმაღლეს მიაღწია, რომ კრიშნა თავისი საყვარელი შვილივით უყვარდა. ამიტომ აღიარებულია, რომ იგი სულიერი სრულქმნის უმაღლეს საფეხურზე იმყოფება. აბსოლუტური ჭეშმარიტების შეცნობა ხდება სამ ასპექტში. მაგრამ დედა იაშოდა ისეთ ექსტაზში იმყოფება, რომ არ აინტერესებს იმის გაგება, თუ რა არის ბრაჰმანი, პარამატმა და භაგავანი. භაგავანი თავად მოვიდა ამ ქვეყნად, რათა მისი საყვარელი შვილი გამختارიყო. ამიტომ დედა იაშოდას იღბლიანობას ვერაფერი შეედრება, როგორც ეს შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუმ განაცხადა. აბსოლუტური ჭეშმარიტების, ღმერთების უზენაესი პიროვნების შეცნება სხვადასხვა საფეხურზე შეიძლება. როგორც უფალი ამბობს ბհაგავად-გიტაში 4.11. როგორც ხალხი მომენდობა მეც ასევე ვპასუხობ მათ. ყველა ყოველმხრივ ჩემს გზას მიჰყვება, ო პრითას შვილო.. ადამიანი შეიძლება იყოს კარმი, ჯნანი, იოგი, შემდეგ კი ბაქტა ან პრემა-ბაქტა, მაგრამ სულიერი სხდულქნის უმაღლესი საფეხურია პრემა-ბაქტი, რისი მაგალითიც დედა იაშოდამ გვაჩვენა. Om Gyan Timirandhasya Gyananjana Shalakaya Chakshurunmilitam Jena Tasmai Shri Gurave Namaha. Namo Vishnu Padaya Krishna Preshthaya Bhutale Srimate Bhaktivedanta Swaminiti Namine Namaste Saraswati Deve Gauravani Pracharine Nirvishesha Sunyavadi Paschatya Yashatarine Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhar Shri Bhakti Gaura Bhakta Vrinda Hare Krishna Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare. So the cowherd boys and Balaram, they accused Krishna of eating dirt. მენახელე ბიჭებმა და მათ შორის ბალარამამ კრიშნას დააბრალეს, რომ ის მიწას ჭამდა. When we were in Batumi this last week. ჩვენ ცოტა ხნის წინ ბათუმში ვიყავით. And this mother had a little boy and he was constantly reaching out to him and trying to put him in his mouth. და ერთ-ერთი პატარა ბიჭი სულ ესე იგი რაღაცა ქვებს იღებდა და პირში იდევდა. He kept having to stop him. და სულ ცდილობდნენ რომ გაეჩერებინა. So Krishna was also doing the same. კრიშნა ზუსტად ასევე იქცეოდა. And so the cowherd boys went to Mother Yashoda and said, Krishna's eating dirt. შესაბამისად, მენახირე ბიჭები მისვივდნენ დედა იაშოდასთან და მოახსენეს კრიშნა ჭუჭყს ჭამს. So she dropped everything and ran. Oh, you've been eating dirt? დედამ მიატოვა ყველაფერი და მიირბინა კრიშნასთან და დაადგა, შენ რა, მიწას ჭამდი? I haven't been eating dirt. არა, არ მიჭამია მიწა. They're all envious of me. ის იმათ უბრალოდ ჩემი შურთ. So she said, open your mouth. დედამ უთხრა, აბა გააღე პირი. She opened his mouth and there's the whole universe in his mouth. ჩახედა პირში და მის პირში მთელი სამყარო არ დაინახა. And not only that, she could see Krishna and herself in his mouth as well. გარდა მაგისა, კრიშნასაც და თავის თვალსაც ხედავდა კრიშნას პირში. She was actually shocked, she was stunned, she didn't know what to think. რა თქმა უნდა, დაიშოკა ამით, უბრალოდ აღარც იცოდა რა უნდა ეფიქრა. And then she became, conscious that maybe this is the Supreme Personality of Godhead. ერთ წამს გაუგრევა იმაში, ცნობიერებაში აზრმა, რომ იქნებ ეს მართლა უზენაესი უფალია. And then Yogamaya came and took away that covered her again. რასაც იოგამაია უმალ დაეწია და წაუშალა გონიერება. And immediately she forgot all about it and started, this is my son. უმალვე დაავიწყდა ეს ყველაფერი და გაახსენდა, ეს ხომ ჩემი შვილია. And so this is when Shukadeva Goswami, he leaned towards Parikshit Maharaj directly in front, and he leaned forward and started to just speak to Parikshit Maharaj. და ზუსტად ესე შუკადევა გოსვამი, როდესაც ქადაგებდა, წინ ეჯდა პარიქშიტი მაჰარაჯი და მისკენ გადაიხარა და პირდაპირ მას უქადაგებდა. And he said, isn't it amazing? და კითხა, არ არის განსაცვიფრებელი? No, the glories of the Supreme Personality of Godhead are actually in all the major scriptures of the world. ღმერთების უზენაესი პიროვნების განდიდება მსოფლიოს ყველა წმინდა წერილებში წერია. And many great sages are trying to understand და ბევრი ძალიან განსწავლული ბრძენი ცდილობს ამას ჩასწვდეს. And it's very difficult for them to understand God. თუმცა ღმერთის გაგება ძალიან რთულია. But this mother, she thinks he's her son. მაგრამ ეს დედა ფიქრობს, რომ იგი მისი შვილია. And that's amazing. და ეს განსასვიფრებელია. And so this is so this particular pastime ეს კონკრეტული გართობა is this narrative is spoken so that everybody in the material world can hear this pastime. და ესეთი ანალოგიები ამას იმიტომ ყვებიან ხოლმე, რომ ყველამ შეძლოს მატერიალურ სამყაროში ამის მოსმენა. And by accepting this pastime to be the truth, they actually on the highest platform of spiritual realization. და აი ამ გართობის ჭეშმარიტებად მიღება უკვე მომენტალურად აჰყავს ადამიანი უკვე მაღალ სულიერ დონეზე. So the purpose of this narrative is to present this most attractive pastime of the Supreme Lord. ამ მონათხრობის მიზანია, რომ ამ ღმერთის თამაშების შესახებ უფრო მიმზიდველი გახდეს მისი გართობები. And everybody, like we just mentioned, everybody's attracted to a little child. როგორც უკვე ვახსენეთ, ყველა პატარა ბავშვი ყოველთვის იზიდავს ყველას ყურადღებას. So everybody can listen and they won't actually criticize. და ყველას შეუძლია ამ ისტორიის მოსმენა და არ ექნება რაღაცა კრიტიკული განწყობა. But the other pastimes, the pastimes with the gopis, with the cowherd boys, then these are more difficult to understand. რა თქმა უნდა, სხვა გართობებიც არსებობს, გოპებთან გართობები და ასე შემდეგ, მაგრამ მათი გაგება უფრო რთულია. So this verse is actually called a Paribhas Sutra. ამ ლექსს ფაქტიურად პარიბაშ სუტრად აღიქვამენ. It means it's the more, it's like, or in other words, the emperor verse within the 10th canto of the Srimad Bhagavatam. სხვანაირად შეიძლება ვახსენოთ, რომ ის არის შრიმად ბհაგავატამის მეათე სიმღერის ლექსებს შორის იმპერატორი. So that means it's superior to any other verse in the 10th canto. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ლექსი მთელს მეათე სიმღერაში. And by understanding this verse, we understand the whole 10th canto. და თუ აი ამ ერთ ლექსს ჩავცვდებით, ჩვენ მთლიანად მთელი მეათე სიმღერის გაგებას შევძლევთ. It's similar to the emperor verse of the whole Srimad Bhagavatam is in the third chapter of the first canto. თუმცა აი მთელი შრიმად ბჰაგავატამის ლექსებს შორის იმპერატორი ლექსი არის პირველი სიმღერის მესამე თავში. Ete chamsa kala pumsam Krishnastu Bhagavan Swayam. So this is a verse which actually comes after naming all the different incarnations who appear. ეს ის ლექსია, რომელიც მოყვება წინა ლექსებში არის ჩამონათვალი ყველა ინკარნაციებისა და შემდგომ ეს ლექსი მოყვება. And it concludes by saying Krishnas tu Bhagavan Swayam. But superior to all these previous incarnations, Krishna is the Supreme Personality of Godhead. და ის მთავრდება აი ასეთი სიტყვებით კრიშნასტუ ბհაგავან სვაյამ, ანუ ყველა ამ ინკარნაციაზე უფრო მაღლა თავად კრიშნა არის. So in the tenth canto, in the Srimad Bhagavatam, sometimes it can be confusing. შრიმად ბჰაგავატამის კითხვამ შეიძლება ხანდახან დაგაბნიოს. Lord Shiva, he's Bhagavan. უფალი შივაც ისიც ბჰაგავანია. Indra, yeah, he's Bhagavan. ინდრაც ისიც ბჰაგავანია. And so people thinking, oh, who is Bhagavan? და ხალხი იწყებს დაფიქრებას, კი მაგრამ ვინ არის ეს ბჰაგავანი? And so when we get confused like that, we just refer to the 88 Shamsa verse and we think, Krishna is real Bhagavan. და როდესაც ჩვენ აი ესე ეჭვი გვეპარება თუ დავიბნევით, ვეღარ ვერკვევით ვინ არის ბჰაგავანი, უნდა მივმართოთ იმ ლექსს, სადაც პირდაპირ არის მინიშნებული, რომ კრიშნა არის უზენაესი ბჰაგავანი. Like in this world there are many lords. ან და აი ამ სამყაროში ძალიან ბევრი ხელმწიფე გვყავს, ამ შემთხვევაში ხელმწიფე. We have lords in the material world. ხელმწიფეები მატერიალურ სამყაროშიც არსებობენ. And Lord Brahma. არსებობს აგრეთვე უფალი ბრაჰმა. Lord Narayan. უფალი ნარაიანა, ისიც იგივე წოდებაა. But the Supreme Lord is Krishna. მაგრამ უზენაესი უფალი თავად კრიშნაა. And so in the 10th canto, everything we read, actually, if we come back to this verse, we can understand Krishna's position. და რაც არ უნდა წავიკითხოთ მეათე სიმღერაში, სწორედ რომ გავიგოთ კრიშნას მდგომარეობა, ამ ლექსს უნდა დავუბრუნდეთ ხოლმე. And of the position of his pure devotee. აქ აღწერილია კიდე მისი წმინდა ერთგულის მდგომარეობა, პოზიციაც. It means the pure devotee, he treats Krishna, he doesn't treat him like the Supreme Personality of Godhead, he treats him in one of the four relationships. წმინდა ერთგული კრიშნას არ ეპყრობა როგორც უზენაეს უფალს. მასთან აი ოთხი ძირითადი ურთიერთობის სტილის მიხედვით აქვს აღქმა, მისთან ურთიერთობა ასე მიყავს. He's either a servant like Hanuman, ის ან მისი ესე იგი მსახურია, or he's a friend like Arjuna or Uddhava, ან მისი მეგობარია როგორც არჯუნა ან უდჰავა, or Stoka Krishna, ან სტოკა კრიშნა, Subal. სუბალიც. What's the difference between Arjuna and Subal? რა განსხვავებაა არჯუნასა და სუბალს შორის? We'll come back to that later. ამას დავუბრუნდებით მოგვიანებით. And then, there's Krishna's mother, Devaki and Yashoda. აგრეთვე არიან კრიშნას დედები დევაკი, იაშოდა. Two mothers. ორი დედა. Two mothers, but you know. ორი დედა ცოტა რთულია. And then there's Krishna's, there's the queens of Dwarka, they are actually Krishna's wives. მერე არსებობენ დვარაკას დედოფლები, კრიშნას მეუღლეები. The gopis of Vrindavan, they are Krishna's girlfriends. ხოლო ვრინდავანის გოპები კი კრიშნას მეგობარი გოგოები არიან. What's going on? რა ხდება? So, there's a difference between worshipping in the mood of Mathura and Dwarka and Vrindavan mood. დიდი განსხვავება არსებობს მათურია განწყობაში მსახურებისა ვრინდავანსა და დვარაკას შორის. The queens of Dwarka, they have some awe and reverence towards Krishna as a husband. დვარაკას დედოფლებს კრიშნას მიმართ რაღაც მოწიწების გრძნობაც გააჩნიათ, როგორც თავის საკუთარი მეუღლის მიმართ. And it's bona fide marriage. და აქ აუთენტური ქორწინებას აქვს ადგილი. But in Vrindavan, the gopis appear to be Krishna's girlfriends. მაგრამ ვრინდავანში გოპები კრიშნას შეყვარებულებად გადმოდიან. So it's not official. ეს არ არის ოფიციალური ურთიერთობა. So there's more excitement. და უფრო მეტი აღშფოთება კი არა და უფრო მეტი. So this pastime is უფრო საინტერესო. So yeah, actually the gopis are, Krishna's the real husband of all the gopis and all the queens of Dwarka. კრიშნა სინამდვილეში ყველა გოპის და ყველა დვარაკის დედოფლის ნამდვილი მეუღლე გახლავთ. But the pastime potency of the Lord makes them think that they're actually wives of somebody else and that Krishna is their paramour. მაგრამ მისი გართობები ისეა აწყობილი, რომ გოპებს გონიათ, რომ ისინი სხვისი მეუღლეები არიან და უბრალოდ კრიშნაში არიან შეყვარებულები. So there's no fault in that relationship. ასეთ ურთიერთობაშიც, ამ ურთიერთობაშიც არანაირი იზიანი როგორ Actually, Krishna is a real husband. ხარვეზი არ არის, ნაკლი არ არის. Krishna is a real husband of everybody. კრიშნა ნამდვილი მეუღლე გახლავთ სულ ყველას. Everybody else is playing second best. და ყველა ფაქტიურად მეორე რიგის საუკეთესო როლს ასრულებს. So, when we understand Krishna's position, we can see there's no fault in his activities. როდესაც კრიშნას ნამდვილ მდგომარეობას გავაცნობიერებთ, ჩვენ მივხვდებით, რომ მის საქციელში არანაირი არაფერი ცუდი არ არის. And that relationship with his wives and with the gopis, it's actually completely pure. არანაირი ნაკლი არ არსებობს. მის ურთიერთობაში მეუღლეებთან და გოპებთან ეს ურთიერთობა წმინდაა. That Krishna just wants to please the gopis, and the gopis just want to please Krishna. There's no selfishness. კრიშნას უნდა, რომ გოპებს ასიამოვნოს და გოპებსაც იგივე უნდათ, რომ კრიშნას ასიამოვნონ და მათ ურთიერთობაში არანაირი ეგოიზმი არ მონაწილეობს. So therefore, it's the highest form of service. შესაბამისად, ეს მსახურების უმაღლესი ფორმაა. But this material world is a reflection of that spiritual world. მატერიალური სამყარო კი სულიერი სამყაროს ანარეკლია. And so, when we see in a reflection, this side is on that side. And it's the wrong way around. უნდა გვახსოვდეს, რომ ანარეკლში მხარეები მხარს იცვლიან. Or we see a tree on the side of a body of water, and there's a reflection in the water. იმის მსგავსად, როგორც ხე, ხის ანარეკლი წყლის ზედაპირზე, თუ ის წყლის მახლობლად იზრდება. But the top of the tree is actually the bottom of the tree in the water. და ესე იგი, ამ ხის კენწერო წყალში აისახება როგორც ხის დაბოლოება. ფესვი. ფესვი. So that the highest activity in the spiritual world is actually the most degraded in the material world. და ის, რაც სულიერ სამყაროში უმაღლეს საქმიანობად ითვლება, იგივე საქმიანობა მის ანარეკლში, ანუ მატერიალურ სამყაროში იგმობა-მიგდებაც. So this, when we actually become so devoted to Krishna that we just want to actually please him, then we start to develop a particular mood towards Krishna. და როდესაც ჩვენ ვივითარებთ იმაგვარ სურვილს, რომ მხოლოდ კრიშნას მსახურება გვინდება, ჩვენ ფაქტიურად ამავე დროს გვივითარდება გარკვეული სტილის ურთიერთობა მასთან. This is a very elevated platform. ეს ძალიან ამაღლებული დონეა. But then, according to our relationship with him, then Krishna covers our knowledge of who he is, so that we can have that relationship. და აი ამ მაღალ პლატფორმაზე იქიდან გამომდინარე თუ რა სტილის ურთიერთობა გვიყალიბდება კრიშნას, კრიშნა ფაქტიურად გვიბინდავს მის შესახებ სხვანაირ ცოდნას, რომ ჩვენ შევძლოთ ამ ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავება. Any examples of this? Can anybody think of any examples? ვინმეს ხომ არ შეუძლია რაიმე მაგალითი გაიხსენოს ამისი? In Bhagavad Gita. ბհაგავად გიტადან. Arjuna. არჯუნა. Krishna showed his universal form and Arjuna realized, actually this is God. კრიშნამ თავისი სამყაროსეული ფორმა რო უჩვენა, არჯუნას ელეთ-მელეთი ეცა, რასაც დაინახა. I thought he was my friend. მე კიდე ვფიქრობდი, რომ ჩემი მეგობარიაო. And so then he changed his mood and he started worshipping Krishna like anything. მომენტალურად შეეცვალა განწყობა და მის მიმართ მოწიწებით განიმსჭვალა. So, it's not possible to have that relationship if we understand Krishna's real position. და შესაბამისად, ესეთი ალალი ურთიერთობა ძალიან რთულია კრიშნასთან, თუ ნამდვილად გვესმის მისი ამაღლებული მდგომარეობა. So, here's another verse in the 10th canto. მეათე სიმღერაში არის კიდევ ერთი ლექსი. And it talks about this special relationship. რომელიც აი ამ განსაკუთრებულ ურთიერთობებს ეხება. The Mayi Bhaktir hi Bhutanam Amritatvaya Kalpate Tiṣṭhati yad asi mat sneho Bhavati Namad Arpanaha. Says, rendering devotional service to me qualifies any living being for eternal life. ამ ლექსში ნათქვამია, რომ ჩემთვის ესე იგი, ერთგული მსახურების გაწევა ნებისმიერ არსებას მარადიულ ცხოვრებისთვის კვალიფიციურად ხდის. And what more do you want? მეტი რაღა უნდა გინდოდეს? It says here that, but by your, Krishna speaking to the gopis actually. აქ ფაქტიურად კრიშნა გოპებს ესაუბრება. He says, but by your good fortune you have developed a special loving attitude towards me. და ეუბნება, მაგრამ თქვენი განსაკუთრებული იღბლის გამო განსაკუთრებულ ურთიერთობაში ხართ ჩემთან შემოსულებიო. And by that mood you have obtained me. და ზუსტად აი ამ განწყობის მეშვეობით მოახერხეთ ჩემი დაპყრობა. And so this is the mode of devotional service that Prabhupada has given us. ეს იგივე განწყობაა ერთგული მსახურებისა, რომელიც ჩვენ პრაბჰუპადამ გადმოგვცა. Okay, so we're all in a very fortunate position. ჩვენ ყველა განსაკუთრებულად იღბლიანები ვართ. It's not just ordinary devotional service, it's devotional service following in the mood of Lord Chaitanya. ჩვენ ესე იგი განსაკუთრებული ერთგული მსახურების შეგვხვდა წილად. ეს არის უფალი ჩაიტანიის განწყობაში წარმართული ერთგული მსახურება. And Lord Chaitanya is Krishna himself. უფალი ჩაიტანია თავად კრიშნაა. He's a combined form of Radharani and Lord Krishna. ის რადჰარანის და უფალი კრიშნას შეერთებული ფორმაა. And so Lord Chaitanya taught us how to serve Krishna in the mood of the Vrajavasis, the inhabitants of Vrindavan. უფალმა ჩაიტანიამ გვასწავლა, უფრო სწორედ გვასწავლის თუ როგორ უნდა ვემსახუროთ კრიშნას ვრაჯავასების, ანუ ვრინდავანის მაცხოვრებლების განწყობით. These are those four very intimate relationships. ეს გახლავთ აი ეს ოთხი ყველაზე უფრო ახლო ურთიერთობა. And so we're in the disciplic succession from Lord Chaitanya. და ჩვენ ვიმყოფებით უფალი ჩაიტანიის მოწაფეობრივ თანმიმდევრობაში. So therefore we qualified for Vraj Bhakti. ამიტომ ჩვენ ფაქტიურად ვრაჯ ბაქტის კვალიფიკაციის მიღება შეგვიძლია. So, but we have to earn it. We have to earn that facility. თუმცა ამას დამსახურება სჭირდება. And Lord Chaitanya showed us how to earn it. უფალმა ჩაიტანიამ კი ზუსტად ეგ მაგალითი გვაჩვენა, როგორ შეიძლება ამის დამსახურება. How do we earn that Vraj Bhakti? როგორ ვიმსახურებთ ვრაჯ ბაქტის? Eh? Chanting. By what? Chanting. Chanting. გამეორებით. Doing services. Chanting in the Himalayas, right? Yeah, we chant by the Sankirtan movement. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმეორებთ ღმერთის სახელებს, მაგრამ ამას ვაღწევთ სანკირტანეს მოძრაობის მეშვეობით. By teaching others what we know about Krishna consciousness, helping them to become devotees. ჩვენ რაც ვიცით, იმას თუ სხვას ვასწავლით. ვეხმარებით მათ, რომ კრიშნას ცნობიერებაში შემოვიდნენ. Going out on Harinam, chanting the holy name. ამიტომ ჰარინამებზე გასვლა მეშვეობითაც შეიძლება, რომ სადაც უფლის სახელებს აღლავლენ. And Brihat Mridanga, distributing Prabhupada's books. და ბრიჰატ მრიდანგა არის პრაბჰუპადას წიგნების გავრცელება. That's all we have to do. სულ ეს მოგვეკითხება. That's okay. მისაღებია რა. Just distribute Prabhupada's books, chant the holy name, so that others can take advantage. And Krishna is so pleased by that service. უბრალოდ გაავრცელეთ პრაბჰუპადას წიგნები, დაეხმარეთ, გადაეცით სხვებს ეს ცოდნა, აღავლინეთ წმინდა სახელები და კრიშნა ძალიან კმაყოფილი დარჩება თქვენი ამგვარი მსახურებით. So we'll come now to Damodar Leela. ეხლა დამოდარას გართობებს მივადექით უკვე. And Krishna is called Makhan Chor, he is the butter thief. ჩვენ ვიცით, რომ კრიშნას მაკან ჩორს ეძახიან, ანუ ის კარაქის ქურდია. Why does he steal butter? რატო იპარავს კარაქს? He can just go to the gopis and ask them for butter and they'll give it him. უბრალოდ ნებისმიერ გოპის რომ მიაკითხოს და სთხოვოს, აუცილებლად მისცემენ. As much as he wants. რამდენსაც მოისურვებს, იმდენს მისცემენ. So why does he steal it? რაში ჭირდება ეს მოპარვა? Because he is a Ras Vihari, he likes rasa more. So by he likes what? He like ras. Ras means nectar. And if you are stealing something, it tastes very nice. You mean he gets a buzz from stealing, right? Yeah. ნუ აქ ესეთი შემოთავაზება იყო, რომ კრიშნას გემოები ძალიან მოწონს და როდესაც იპარავს, ის უფრო გემრიელი იქნება. His pastime what? Kind of pastime, Krishna's pastime. Yes, his pastime, but why does he steal butter? კი, ეს არის კრიშნას გართობა, მაგრამ რატომ იპარავს? For monkeys. To feed the monkeys. To feed the monkeys. But he also eats it as well. მაგრამ თვითონაც ჭამსო. შესაძლებელია რომ სიძულვილის And Mother Yashoda, she is not happy about it. დედა იაშოდას ეს გულზე არ ეფინება. She's thinking, what's wrong with my butter? ის ფიქრობს, ჩემ კარაქს რატომ არ ჭამს? And so this pastime, Mother Yashoda is churning yogurt with the best quality yogurt from the best cows. განსაკუთრებით ამ გართობებში დედა იაშოდა საუკეთესოზე საუკეთესო იოგურტისგან აკეთებს ამ Just so that Krishna won't, she'll be so satisfied with that butter, he won't go and steal butter. და ფიქრობს თან, რომ ამ კარაქით ისე დაკმაყოფილდება, რომ სხვებისგან აღარ მოიპარავს. But he still steals it. მაგრამ მაინც იპარავს. So why? To make Vrajavasis happy. ადამიანის გულს იპარავს მაგითი, ანუ ეს ხო He's სიყვარული stealing კეთდება. people's hearts by that. He's doing that as well, yeah. მაგასაც აკეთებს, დიახ. აქედან მოპარულს უფრო გემო. ო, ეს უკვე უკუდეს. It's because, he could go to the gopis and say, please mother, give me some butter. And they would say, no problem, how much do you want? And they give him all the butter in the stock if they wanted it. მას შეუძლია პირდაპირ მიადგეს გოპებს და სთხოვოს, ცოტა კარაქი მომეცით თუ შეიძლება. ისინი რა თქმა უნდა, რამდენიც გინდა იმენი წაიღეო, ეტყვიან და ვრინდავანში არსებულ მთელ კარაქს. მიცემენ. But they're in a Vaishya family, the residents of Vrindavan. They are Vaishyas. მაგრამ არ უნდა დავივიწყოთ, რომ ვრინდავანში ზოგადად ვაიშიები ცხოვრობენ. That means they make a living from selling butter, selling yogurt, selling milk, and. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ისინი თავს ირჩენენ იმით, რომ ყიდიან რძეს, იოგურტს, კარაქს. So, if their husbands came home after a hard day's work of milking the cows, making yogurt, making butter, and they found out their wives had given it all away, how would they feel? და მეუღლეები რო თუ დაბრუნდებოდნენ, ესე იგი ქმრები რომ დაბრუნდებოდნენ აი მთელი დღის ნახირის გაყვანის შემდეგ, მთელი ამ მოწყელის შემდეგ გადაღლილები და რომ აღმოეჩინათ, რომ მთელი მარაგი კარაქის გაცემულია, როგორ იგრძნობდნენ თავს? They wouldn't be very happy, would they? ეს ძალიან არ გაახარებდათ, არა? They're making a living after selling butter and the wives have given it all away. კარაქის გაყიდვით თავს ირჩენენ და ცოლებმა მთელი კარაქი გასცეს. And so Krishna doesn't put them into that awkward situation. შესაბამისად, კრიშნა არასდროს არ აყენებს ასეთ სიტუაციაში მათ. Because he knows the gopis want to give him butter, he steals it. და იცის რა, რომ გოპებს უნდათ რომ მისცენ მას კარაქი, იპარავს ამ კარაქს. And therefore the husbands of the gopis don't become upset. რომ ამ გოპების ქმრები არ განაწყენდნენ. In this pastime, it's sometimes different acharyas say different things. ამ გართობების შესახებ სხვადასხვა აჩარიები სხვადასხვა რამეს ამბობენ. Some say Krishna he brought the yogurt pot, and some say he brought the pot of butter. ზოგი იძახის, რომ კრიშნამ იოგურტის ქილა გატეხა, ზოგი ამბობს, რომ კარაქის ქილა გატეხა. But for our purpose, it doesn't matter. We'll say yogurt, okay. მაგრამ ჩვენ მაინც ესე იგი ვიყენებთ იოგურტის გატეხვის სცენას. Okay. We'll go a bit further. So, we're in Gokula, okay? Gokul Vrindavan, that's the manifestation of the spiritual world. Goloka in the spiritual world becomes Gokul on the earthly planet. ჩვენ ახლა ვრინდავანში, გოკულაში ვიმყოფებით. გოლოკა არის ზეციერი პლანეტა, რომლის ანარეკლი ვრინდავანში გოკულად სადაც კრიშნა ცხოვრობს, მისი სავანე იქ არის. აქ კიდე მიწაზე ვრინდავანში გოკულად გარდაიქმნა. And there's a festival in the next village to Gokula. გოკულის სოფელში ფესტივალი მიმდინარეობს. I think it's Deepavali. Pardon? I think it's Deepavali festival. მე მგონი დიპავალის ფესტივალია. And so all the residents of Vrindavan have been invited to that festival. შესაბამისად, ვრინდავანის ყველა მაცხოვრებელი ამ ფესტივალზეა დაპატიჟებული. But there's hardly anybody in the village is nearly empty. და თვითონ სოფელი კი ფაქტიურად დაცარიელებულია. And so, and Gokul is here, and Mother Yashoda's house is up a hill. გოკულა აი აქ მდებარეობს და დედა იაშოდას სახლი მთის თავზეა, ცოტა მოშორებული. So everything's personal in the spiritual world. სულიერ სამყაროში ყველაფერი პირადულ ხასიათს ატარებს. And so it says the breeze was blowing in Gokul, then it went up the hill, And to the house of Mother Yashoda. Who was going and going? The breeze. და ნიავი, ესე იგი, დადიოდა გოკულაში, შემდგომ ავიდა აი ამ აღმართზე და დედა იაშოდას სახლსაც მიადგა. So the breeze pays its obeisances to Mother Yashoda. და შესაბამისად პატივი მიაგო დედა იაშოდას. And then it goes onto the balcony and through the door, and it starts to slope. In bed is Mother Yashoda and Krishna. It's early morning. ეს ხდება დილით ადრე, დედა იაშოდა და კრიშნა ჯერ ლოგინში წვანან. ხო და აი გადაუარა ესე იგი აივნის მოაჯირს, შეაღწია ოთახში და ამ ლოგინის გარშემო დაიწყო სიარული. And they're both asleep. ორივეს სძინავთ ამ დროს. And then the breeze whispers in Mother Yashoda's ear, O Queen whose fortune knows no limit. Can შემდეგ ესე იგი ნიავი დედა იაშოდას ყურში ჩასჩურჩულებს. ო დედოფალო, რომლის იღბალს საზღვარი არაა. How can you rest in the arms of the goddess of sleep, while the cause of all creation is lying by your side? როგორ შეგიძლია ასე ძილში იყო ჩაძირული, როდესაც მთელი სამყაროს ქმნილების მიზეზი შენ გვერდით წევს? Should I stop? Okay, that's it. No, no. Should I stop the sound? Stop there. Stop the sound. Downstairs, No. yeah. No, I don't think it's problem. Okay, so we carry on. So Mother Yashoda, she opens her eyes and she looks across and sees Krishna is still asleep. Oh, my blue lotus, my little blue lotus. ხო და ამ ხოლ დედა იაშოდას გაეღვიძება, გაახელს თვალს, გადახედავს კრიშნას და ო, ჩემი ლურჯი ლოტოსიო გამოაცხადებს. And then she decides to get up and starts to get ready. და შესაბამისად გადაწყვეტს, რომ ეხლა უნდა ადგეს და მოემზადოს. Actually, it's time to stop anyway, isn't it? No, I did not mean this. So this is the beginning of the Damodar pastime, first thing in the morning. და ასე იწყება დამოდარას თამაშები, პირველი რამ, რაც დილით უნდა გავაკეთოთ. The reason everybody's left the village is because Krishna is, he's a little bit, he's thinking that, I bind everybody by the rope of love and I take them out of the material world. მიზეზი, რატომ იყო გაუკაცრიელებული სოფელი? ეს გახლავთ, რომ კრიშნა, იცით როგორ ფიქრობს? მე ყველას ჩემი ბაწრით დავაბავ და ჩემი სიყვარულის ბაწრით დავაბავ და ყველას გავიყოლებ ამ მატერიალური სამყაროდან, ყველას გადავარჩენ. He says, but I've never been bound. I don't know what it's like to be bound. თუმცა მე არასდროს არ განმიცდია ეს დაბმულობა. And so in this pastime, he wants to see what it's like to be bound by the rope of love. და აი ამ გართობაში ზუსტად მაგის დაგემოვნება უნდა, თუ როგორ არის ეს, როდესაც სიყვარულის ბაწრითა ხარ დაბმული. If all the inhabitants of Vrindavan were there and Mother Yashoda tried to bind him, they'd stop him. They would stop her. და ესე იგი, რა თქმა უნდა, ვრინდავანის ყველა მაცხოვრებელი რომ ადგილზე ყოფილიყო და დედა იაშოდას ეცადა მისი დაბმა, ყველა გააჩერებდა. So the pastime folks, they arranged for this festival. ხო და ზუსტად აი ეს გართობა ისე იქნა მოკვარაყჭინებული, რომ ფესტივალზე გაიწვია სულ ყველა. Okay, we'll stop there. აქ ალბათ გავჩერდებით. აიო, რაიო. Anybody got any comments or any questions? რამე კომენტარი ან კითხვა ხომ არ გაგიჩნდათ? განახსენებთ ინკარნაცია, ხო? რეინკარნაცია. ნუ არ ჩაახენე. დაიკა ვინდა ლათინური მაგივრად რატომ არავის სანსკრიტული ენი So he says, ანუ ინკარნაციას ვახსენებ და ინკარნაცია ლათინური სიტყვაა და სანსკრიტული შესატყვისი რატო არ ითვალება? So you mentioned the incarnation, reincarnation, and this is the Latin word, but what is the Sanskrit for it? And why you are not using the Sanskrit, he is asking. Reincarnation. Reincarnation, Yeah. Sanskrit. I can't remember. Incarnation. რეინკარნაცია თუ ინკარნაცია? ინკარნაცია. ორივე. აა, ორივე. ლათინურია. და რატო ვხმარობთო? Latin. თუ რატო ვხმარობ? ვერ იხსენებს მაჰარაჯი სანსკრიტზე როგორ არის ეს? What's the Sanskrit for reincarnation? I must ვინმეს ხომ არ გახსოვს ინკარნაცია სანსკრიტზე? Maybe Indians knows. The transmigration of the soul. პუნარბჰავა. He said punarbhava. Punarbhava. პუნარბჰავა. Puna პუნარბჰავა. Yeah, Purna means again. პუნა ნიშნავს რომ კიდევ ერთხელ. ან სანსარა, სანსარაც ხო ის არის And bhava means that in this case it means material existence. ბავა ამ შემთხვევაში ბავა კი ნიშნავს მატერიალურ არსებობას. Purna bhava. პურნა ბჰავა. Okay. ეგ თავიდან გარდასახვის ორიგინალური სიტყვა არის ავატარა. რეინკარნაციის. ავატარ ნიშნავს გარდასახვას. ამ პირველად ეგ იხმარებოდა. რა მნიშვნელობა აქვს მაგ ინკარნაციას? ავატარა, ავატარი რო არ კი Yes. არა, სიტყვა ავატარა ინკარნაციის ყველაზე შესასწვრი სიტყვა სანსკრიტში. He says that the word avatar is the most appropriate word that depicts incarnation in Sanskrit. Reincarnation. Reincarnation. You said reincarnation. He said right? both, incarnation and reincarnation. Reincarnation is Purnabhava. რეინკარნაცია არის პურნაბჰავა. Avatar means one who descends from the spiritual world. ავატარი კი ნიშნავს ის, ვინც სულიერი სამყაროდან არის მოვლენილი. For a purpose of preaching Krishna consciousness. იმ მიზნით, რომ იქადაგოს კრიშნას ცნობიერება. It's also called Punarjanam. Huh? Punarjanam. პუნარჯანამ. Purna, that means Janma. It means birth rebirth. again and again. Rebirth. ანუ კიდევ და კიდევ დაბადებას ნიშნავს პუნარჯანმა. Anyway, they're both relevant. და შესატყვისია ორივე სიტყვაც. One's repeated material existence, one's repeated birth. So. ანუ მეორდება მატერიალური არსებობა, შესაბამისად დაბადებაც მეორდება. მე მაქვს. აი ეს კარაქთან დაკავშირებით ისტორია როგორ დამთავრდა, ანუ ერთ-ერთი ვერსია ის ხო არ არის, რომ ანუ ამ კარაქის მოპარვით ყველას ოჯახში რო შედის, აგრძნობინოს, რომ ყველას ღმერთია კრიშნა. არა, ხო თქვა რატომღაც შედის. რატო? მე რაღაც ვერ ბევრი ისაა He რა. could not remember, he could not get what was the ან განსაკუთრებულობა. reason why Krishna was stealing butter. What was, but I think he overheard what you explained. ერთი მიზეზია თუ ბევრი? რო თხოვოს გოგო. Is there only one reason why he is stealing butter, or he suggests he might be ესე ვერ ვთარგმნი უკაცრავად. He might be thus showing everybody by entering their houses, showing that he is the supreme God. Maybe. But that's not really the reason, because nobody, he doesn't want anybody to know that he's the Supreme Lord. ანუ მიზეზი ის რომ დაანახოს რომ უფალია არ იქნებოდა, იმიტომ რომ კრიშნას არ უნდა რომ აი ესე უფლად აღიქვან. Otherwise their relationships would break down. იმიტომ რომ სიალალე ურთიერთობებში დაიკარგება. Just like Mother Yashoda, she looked in Krishna's mouth, and a mood changed from being a mother to being completely awestruck. აი როგორც იმ პირში ჩახედვის იმ ეპიზოდში, ხომ, იმ მომენტში დედა იაშოდამ სულ დაივიწყა რა დედაა და აბსოლუტურად შეეცვალა განწყობა. არა, მანდაც ხო დაანახა მისი სიბიადე რა. But there he also showed her his magnificence. Yeah, but then he covered her again. მაგრამ ისევ დაფარა მისი ცნობიერება. So, in the spiritual world, even devotees and Krishna himself are being covered by this potency. სულიერ სამყაროშიც კრიშნას ერთგულები დაფარულები არიან მისი ენერგიებით. He even forgets who he is himself. და pardon, He even forgets his own identity. თავად კრიშნაც კი იფარება, იმიტომ რომ საკუთარი იდენტურობის დავიწყება სურს. But he also remembers it as well. თუმცა მაინც ახსოვს, რომ უფალია. How is that possible? How can he act like a 3-year-old child if he knows he's the Supreme Personality of Godhead? აბა, როგორ უნდა მოიქცეს 3 წლის ბავშვივით, თუ სულ ეხსოვება, რომ უზენაესი უფალია. But he also knows there is a Supreme Personality of Godhead. თუმცა ამის მიუხედავად მაინც იცის, რომ უფალია. It's called Achintya Bheda Bheda Tattva. აჩინთია ბედა აბედა ტატვა. Paradox. ერთდროულად. Yeah. მე ესეთი შეკითხვა მაქვს. დიდი მადლობა საყვარელი ლექციისთვის. Thank you very much for this lecture, Maharaj. ჩვენ ვიცით, რომ სული არის ერთი თმის წვერის მეთიათასე. We know that the soul is the 10 or, well, very small part of the hair. Like it's smaller than the tenth of tenth part of the hair. Yeah. Yeah? მე მაინტერესებს, როგორც განიცდის ტრანსფორმაციას, როგორ იზრდება, როგორ იძენს სხეულს და როგორ გადადის სულიერ სამყაროში. And he's interested how this small particle is going through transformation. How is it growing? How is it getting the body and then going again back to the spiritual world? ცალკე ლექციის თემა. Well, that's the whole class. დასიმფუნებით. დასიმფუნებით. ცალკე ლექციის თემაო. მაჰარაჯმა. მე ცოტა ხეში ვბრძანდით ტილას. He says, there's one verse in the Chaitanya Charitamrita, and Krishna Pahemukha Anabhoga Vanchakai Nikatasa Maya Japati Adari. So it says that as soon as the soul desires to enjoy separately from Krishna, then the material energy immediately covers him, puts him in material world. ჩაიტანია ჩარიტამრიტაში არის ერთი ლექსი, რომლის ციტირებაც გააკეთა მაჰარაჯმა, სადაც ნათქვამია, რომ როგორც კი სულს გაუჩნდება სურვილი დამოუკიდებლად ტკბობისა, იმ წამსვე მატერიალური ენერგია ფარავს მის ცნობიერებას და მატერიალურ სამყაროში მოაქანებს. And as soon as we sincerely want to go back to the spiritual world, we can go back. და როგორც კი სრულად გულწრფელად მოვისურვებთ უკან სულიერ სამყაროში დაბრუნება, იმის გაკეთებაც ერთ წამში შეგვიძლია. თავი მოვიდა. But we have to cultivate that desire. ანუ აი ამ სურვილის გაღრმავებაზე უნდა ვიმუშაოთ. Most of the time in the beginning of devotional service, we just suffer. ძალიან ხშირად ერთგული მსახურების დასაწყისში ვიტანჯებით ხოლმე. Think there must be something better than this. და სულ ვეფიქრება, ამაზე უკეთესი რაღაც უნდა არსებობდეს. So then the super soul shows us something better. მერე ზესული პატარად შეგვახედებს უკეთესზე. What they call it? რომ გაღვიჯდეს სურვილი. Prasadam. და რას ვეძახით ჩვენ ამას? პრასადს. Prasadam means mercy. პრასადი ნიშნავს წყალობას. So we get the association of a devotee. მერე წყალობად გვეძლება ურთიერთობა ერთგულებთან. And then gradually we cultivate our original Krishna consciousness. და თანდათანობით ჩვენ ვავითარებთ ჩვენ საწყის ცნობიერებას, კრიშნას ცნობიერებას. So, it started up even before we came to Krishna consciousness, the super soul was guiding us. ეს ყველაფერი კი დაიწყო გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე ჩვენ კრიშნას ცნობიერებაში მოვედოდით. As soon as we started questioning our situation, როგორც კი რაღაცა კითხვა გაგვიჩნდა ჩვენ მდგომარეობასთან დაკავშირებით, then the super soul started giving us guidance. ზესულმა დაიწყო ნელ-ნელა ამ ჩვენთვის ამ წყალობის მოცემა. Brahmanda Brahmate Bhagavan Ji Guru Krishna Prasai Bhakti Lata Bija. The living entity is running from the higher planets to the lower planets to different species of life. ცოცხალი არსებები უზენაესი, ესე იგი, მაღალი პლანეტებიდან დაბალ პლანეტებზე, ეშვებიან, სხვადასხვა სახეობებში ჩნდებიან, სიცოცხლის სხვადასხვა სახეობას, ფორმას იღებენ. And at some point, when we desire to understand God, He gives us the association of a devotee. და იმ მომენტში, როგორც კი ამ სულს გაუჩნდება სურვილი, შეიცნოს უფალი, იგი მას აძლევს ერთგულებთან ურთიერთობის შესაძლებლობას. And guru, spiritual master. და უგზავნის გურუს, სულიერ მოძღვარს. And then by the mercy, so by the mercy of Krishna we get Guru, and by the mercy of Guru and Krishna we get pure devotional service. კრიშნას წყალობის შედეგად ჩვენ სულიერ მასწავლებელს გურუს ვიღებთ და გურუს და კრიშნას წყალობით მეშვეობით ერთგულ მსახურებაში ვერთვებით. And Guru means the spiritual master's representatives also. გურუ აგრეთვე ნიშნავს, რომ არის წარმომადგენელი, სულიერი მასწავლებელი წარმომადგენელი. So that's the association of devotees. და შესაბამისად ესეც უკვე ერთგულებთან ურთიერთობის სფეროში შედის. So the most important thing in devotional service is to always stay in the association of devotees. ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ერთგულ მსახურებაში არის ის, რომ არასოდეს არ უნდა დავკარგოთ ურთიერთობა ერთგულებთან. And then we'll be saved. და ეს გადაგვარჩენს. And it doesn't matter how advanced we are, if we lose the association, we'll become affected by Maya. არ აქვს მნიშვნელობა რამდენად ამაღლებულ დონეს მივაღწიეთ სულიერებაში, თუ დავკარგეთ ურთიერთობა ერთგულებთან, აუცილებლად ეს ჩვენზე ზეგავლენას იმოქმედებს, Just like იქონიებს. if you've got a bundle of sticks, thin sticks, you've got a bundle. ზუსტად ისეთნაირად, როგორც აი ერთი ჯოხი და ჯოხების შეკვრა რომ აიღო, ერთი You can't break it. შეკვრას ვერ მოდრეკ, ვერ გადატეხავ. You can pull one out. მაგრამ ერთიც რო ამოიღო იქიდან, ერთი ჯოხი ცალკე მარტივად მოერება. ეგ ისტორია ქართულ კინოშია, გიორგი We have this analogy in Georgia as well. Yeah, and it's even in the movie. Even in the movie. Georgian. Georgian movie, yeah. So, we just, whatever happens in life, we just carry on practicing devotional service. რაც არ უნდა ხდებოდეს ცხოვრებაში, ჩვენ არ უნდა შევწყვიტოთ ერთგული მსახურების გაწყობა. And, like Bharat Maharaj, he was on the platform of Bhava. პრაჰლადა მაჰარაჯი გავიხსენოთ, ის භავას დონეზე იყო უკვე. He was experiencing ecstatic symptoms. ის ექსტატურ სიმპტომებს ამჟღავნებდა. But, he left the association of devotees. მაგრამ მიატოვა ერთგულებთან ურთიერთობა. And, Maya captured him. და მაიამ ჩაიჭირა. She was very clever. მაია ძალიან ჭკვიანია. He was chanting his rounds. And, there was this roar of a lion and it was chasing a deer. მაგალითად, როდესაც იმებს იმეორებდა თავის წრეებს, უცებ ლომის ღრიალი გაიგონა, რომელიც ირემს მისდებდა. And the deer jumped over this river and gave birth to a little baby deer. და ესე იგი ბარატა მაჰარაჯის ისტორია. ეს როდესაც გადაახტა მდინარეს ეს ირემი, შვა პატარა შველი მაქვს და მდინარეში ჩავარდა. And the deer fell in the water and it was floating down the water. So Bharat Maharaj, he felt sorry for it. და დაინახა ბარატა მაჰარაჯმა როგორ ჩავარდა ეს პატარა შველი წყალში და წაიღო წყალმა და შეებრალა. I mean, what would you do in that situation? რა უნდა ქნა ასეთ სიტუაციაში? წრეების გამეორება განაგრძო? So he stopped chanting his rounds and he went and got the deer. ანუ მიატოვა წრეების გამეორებას თავი და სიბრალებით განიშვა. გადასარჩენად. And then he put his ear down and he started chanting his rounds again. მაგრამ ამის შემდეგ გამოიყვანა ეს შველი, დასვა და განაგრძო. Then the deer started nosing him like. ამ შველმა დაიწყო ცხვირით შეწუხება მაჰარაჯის. And then he realized it's hungry, he needs something to eat. და მიხვდა ის, რომ მშიერი იყო, საკვები ჭირდებოდა რამ. So he stopped chanting his rounds and he ისევ მიანება წრეების გამეორებას თავი გადადო და დაახურა. Just to look after his deer, he stopped chanting his rounds completely. და აი ამ შველის გადასარჩენად მოუწია საერთოდ მიენებებინა თავი If there had been one bite of deer, it's only been in the temple for 3 months or 1 month. If there'd been one bite, he could tell Bharat Prabhu, you're in Maya. და აი ტაძარში რომ მომხდარიყო ეს სადმე და ერთი ბაქთა მაინც ყოფილიყო მის გარშემო, აუცილებლად ეტყოდა භარატ მაჰარაჯ, მაიაში ხარ. აი იმ ირემს რა მოუვიდა, რა მოუვიდა? What happened to the deer actually? What happened to the deer, I don't know. He probably became a pure devotee. არა, ესეთი წმინდა ერთგული ირემზე ფიქრობდა, მას ესმოდა რას აკეთებდა, ესე არ არის, იმიტომ რომ ამდენი პრაქტიკა ქონდა გავლილი კრიშნას ცნობიერებაში, იძახიან რომ ვისაც რაღაცა პრაქტიკა აქვს, ის არ ივიწყებს ამას. ეს ყოველთვის ახსოვს. ამიტომ ის იმაზე რო ფიქრობდა, მან იცოდა რასაც აკეთებდა. სწორედ მაიას სიძლიერე მაგაში იყო, რომ ამ ესეთ დონეზე რო იყო, მაინც მოელივა მაგას. ხო და მაგას ვიძახი, რომ ესე რომ კაი, გადათარგმნე. არა, ვერ რა გადავთარგმნო, ვერ გავიგე. კაი, არ გაისმა, გაისმა. Well, this is, sorry, I could not get the heads or tails of it. Okay, we can stop there. აქ ალბათ დავასრულებთ დღევანდელ ჩვენ შეკრებას. Grantharaj Srimad Bhagavatam ki Jai. Prabhupada ki Jai. Gaura Premanande. Dayananda Swami Maharaj ki Jai. Dayananda Swami. Dayananda Swami ki Jai. ის შეფერხვა.